ქრისტი წინ გაქვს დიდი კოშკი და დიდი კოშკის უზარმაზარი სათამაშოები და ეხლა უნდა დაალაგო ისე, რომ ერთმანეთის გასწვრივ იყოს. მიდი და საჩუქარს მოგცემ ძალიან მაგარს. კაი, მე ზუსტად იცი რომ ძალიან მალე გამოვიცნობ. უკვე სპეციალისტი ვარ ამაში, ერთი მაინც სწორია? 0. კაი, ესე? 1. ესე? 0. მაშინ ესე, ანუ ეს 1. ეს სწორი მაქვს. რომელი გაქვს სწორი? დაიცა? აი ეს არის სწორი. კაი, კაი. სათამაშოები არის ძალიან მაგარი, ძალიან კაი სათამაშოები, ხარისხიანი ეტყობა. და შენ გაქვს სწორი 2, 2, 2-ია, პასუხი სწორია. აა 2. აი მე რატო ფიქრობ ხოლმე, ქრისტი, ვგიჟდები მართლა, ანუ ფაქტიურად სწორი 1. ანუ ესე იგი ეს იყო სწორი. აი ეს არა? ხო? ეს არის. ქრისტი, კომენტარებში დაწერეთ, რომ ქრისტი ყველაზე ცუდად თამაშობს ამ თამაშს. არა, ეხლა ორი დამრჩა რომ გამოვიცნობ, დიახ, ორი დამრჩა. ეს ორი სწორია, 100% არ ვიცი, მე ვერ გეტყვი სწორია თუ არ არის სწორი. ესე? და შენი პასუხი არის არა სწორი ვარ? არა, სწორი ხარ, ყველა გამოიცანე ქრისტი. მართლა? დიახ, და სხვა შორის ძალიან სწრაფად ქენი. შენ ისე ნელა შვები ხოლმე, ძალიან სწრაფად და შენც მაქვს საჩუქარი. აი ეს ჯოკერი გადმოგეცემა შენ და დანარჩენი ყველა ჩემია. არა, შენ ჩემი უნდა. არა, ყველა ჩემია, ქრისტინე. აი მე დავაძრე ხელები და თავები, ქრისტი უნდა გავუკეთო ისევ. ერთი გიმეტება მარტო ჩემი.